გორში ქალთა კვირეული იწყება 3 მარტს დედის დღის აღსანიშნავად გორში ანსამბლი ქართული ხმები იმღერებს, რომელთა სოლო კონცერტიც გორის გიორგი ერისთავის სახელობის თეატრში შედგება. ღონისძიებაზე დასწრების შესაძლებლობა კი ნებისმიერ მსურველს უფასოდ შეეძლება. როგორც გორის მუნიციპალიტეტის კულტურის სააგენტოში განმარტავენ, ქალთა კვირეულის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა სახის ღონისძიებებიც. კულტურის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს მიერ ტრადიციულად ხორციელდება ხოლმე ქალთა კვირეული მარტის პირველ რიცხვებში და წელსაც, წელანდელი წელიც არ არის გამონაკლისი. ამ კვირეულის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა სახის შემეცნებითი და კულტურული ღონისძიებები და ერთ-ერთი მათგანი არის კონცერტი, რომელიც 3 მარტს 3 საათზე გაიმართება და ამ კონცერტს უმასპინძლებს გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატული თეატრი. ქართული ხმების არაჩვეულებრივი რეპერტუარის მოსმენა შეეძლება მაყურებელს. დასწრება თავისუფალია და ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ მობრძანდეს. გარდა ამისა, ამ კვირეულის ფარგლებში ჩვენს სააგენტოში შემავალი განყოფილებები სხვადასხვა სახის შემეცნებით და შემოქმედებით აქტივობებს და ღონისძიებებს განახორციელებენ.